ეს არის 50000 გამომწერის ახსაღნიშნავი ვიდეო და მოკლედ გიხავდნენ მეგობრებო რა. მოკლედ აკაც ვერ ვეწერ. აი, მოკლედ. გამარჯობა Chef Kevin-ის უნიკალურ ეპიზოდში, სადაც მეც და ლევანიც ვართ აქ. დავაკეთებთ რას ლევანი გააჩნია. ინკალი. ინკალი. მისი აღმაგებულება ინკალი. მოკლედ, ვაკეთებ დრას, ვაკეთებ სამ სახეობა გულსარც, ორ სახეობა ცომს. აეცნებით რომ გავაკეთე. ერთი თეთრი ფქვილი, თეთრი ფქვილით. თეთრი ფქვილი შენ გააკეთე. კი, მე სახეობა გავაკეთე. თეთრი ფქვილი გააკეთე. ხო, ანუ ეხლა რეალურად პლევარმა კარგად ცომის კეთება, მე კარგად აღვიძე ცომის კეთება და მაგიტო რა. შენთან ჩემი ბილი გაზდა ხარ ჯანზე ხარ ხო ისე კარგად მოძილა შენი უფრო მოსაზრები არ ვიდრე ჩემი დილში რა არა თუ გამიჭირდა გაგიჭი გამიჭი კაი ხო მოკლედ რუხი ფქვილი აქეთ თეთრი ფქვილი იქით ხო დავკეპოთ საერთოდ ხილი ხორცი მერე დავკეპოთ ჯერ ფქვილი მოვიყვანოთ აზრზე აუ ეს როგორ სინქრონში მოხდა ფქვილი საიდან და საიდან შეიძლება ლევანეს ფქვილი იყოს ეს ფქვილი არის პროდუქტის განა თქმა უნდა. ძალიან ისე ვთქვი თუ მარვიცი. ისე მარვიცი. მარტივი და кайსა მუშაოა, ცეხვილი ფქვილი შეიძლება დიშვეთი ახლა. მაგიტო ხარ ამ როგენ მელს, ესე ვთქვა, რომ ის არის ნაცროვანიანი რუხი ფქვილია. ესე მარილშები ლევან? ცოტას. ხარა. მე მარილს არ უსა. კი ბატონო. ცოტა მარილი, ცოტა წყალი. მართაც უზამ ალბათ ხო? მე ცოტას უზამ ხო, იმიტომ რომ რაღაც ელასტიურობა მისცეს და უფრო კარგი დასამუშავებელია. მე გავაკეთე ყველაზე პრიმიტიული მარტივარიანტი, სადაც უბრალოდ წყალი და ცეხვილი ფქვილია. ეკნება სქელი და არათუ ისე ელასტიური ცომი, მე ძალიან გაიხევა ხოლმე, მაგრამ ტრადიციულ ფეთმიცემს ესე თქვა ხინკალი. შენ გლეხური გაა. გლეხურს დავაკეთე მე ხო? იმიტომ რომ თაში არ ქონდა ძმარი, ღვინოც არ ქონდა და ძმარი საიდან ექნება? რესტორნებში, ეხლა ასე ყველ ხო აკეთებდნენ ასე გაყინული წყლით აკეთებული წყლით და ხორცის მანქანა შეტარებენ ცომს ხომ შემთხვევაში ეგ იმიტომ რომ ძალიან ცუბი ის არის რა ქვია დასამუშავებელია და მაგიტო თუ მერე შემოვიდა პრესი და მყელებლები მერე მიქსერები შემოვიდა და ასე შემდეგ ხო საერთოდ ძველად ძალიან დიდი ხანი და მხოლოდ კაცები ზილავდნენ ხოლმე დიდი ჯანი ჭირდებოდა ამ ყოველას ну фактура телхинкалс კაცები просто ხალები ახლობილ ხოლმე უბრალოდ მე. და კაცი ვიცი კუხნაში. არა სამზარეო, ეგ ხალი. გალე კუხნა კაცაზრებაში. მაგრამ კაცი რო პოვარია და ხალი რო ზარეული თუ აღარ არის. დიასახლეს. დიასახლეს. მოდი კიდე რამე სექსისტური თქვა, რომ კიდე უფრო გამოვჩდეთ რომ აზრზე არ ვართ თანამედროვე როგორ მუშაობს, მაგრამ ნუ ჩვენ რა მოგვიწყება, ჩვენ ხო უბრალოდ პოვრები ვართ გასო რა. მონაპოვრე. მონაპოვრე. კაი. პროპორციას დასშვები შენ. თუ თვალით და ჯიგრულად, ჯიგრულად. თვალით ჯიგრულად აი ესე მიუყვებით 600 მილილიტრი წყალი მქონდა და ადაც 1 კილო ფქვილი. ამ ხოს არ უყარს შეკრა ზოგადად. ცეხო ხოს რა, ამ ელასტიურობასო ტაქში გინდა. და კი მინდა რომ ძალიან ყრივი ცომი გავაკეთო. არა შეიძლება მე წყალი უნდა ვიდეთ ეს ფუსმე, იმიტომ რომ აი ეს პროდუქტია სხვანაირად და ამ შემთხვევაში ვიზამ დაახლოებით 350 გრამი წყალი და ფუსმე. არ გიძმარი საკვოკ. ევროპული ძმარი გვაქვს მაცატისი და თქო უნდა. ჩემს ძელის შინელება ახინდების სვალის მოზე. შეგდოთ. და წარმოიდგინე თაში ამას თითქმის ყოველდღე ხო? თან შენიცომი კიდე შეიკრება და ჩემი ჩემი არ შეიკრება და არ შეიკრება არაფერი. არაფერი ძდები თუ არ დავაგდინე. სამდერე და რო გაურიო. არა არა, მინდა რომ ის იყოს ავთენტური უნდა გავაკეთო, ავთენტური. ავთენტურობაში ეს გერმანული ფული. ვეზელ. აკონდა. არა, ნუ ხა ეს ნიშნო ბარაკი ხა კატეგორიაა, ეს ხორიო ცეხვილი ფქვილი არის და ცეხვილი რა, ცეხვილი ნაკლებად არის, ფრაცოვანიანი ფქვილი ეს თქვა და მოხი ფქვილი და მაგრამ ცოტა რა შეულ ეგ არ შეიკრო. მე მოინდომებ და მოინდომ. თუ რამე დამატებო. უარა ფრიზმე კი არა ვაკაც დამატებო ყოველშე. მოკლედ, რესტორნებში ზოგადად ხინკალი კეთდება
წამართვათ არის სპეციალური დიდი მიქსერები რომლებიც ცხენის ძალებში ზომებად იძლევა აქტიურად ძალს კიდე დავამატებ თორე ხო და მე არის საფტყერებლები რომლებიც პრესავს ამხოლოდ და აერგვარობს რა და ხელი ჩალჩი აგიწოს ამდენი რა რა შეიკრას ძალიან დიდი დრო ჭირდება და დიდი ენერგია და ჯანი ეს მაგრამ მინდა გითხრათ მაგ ფერმა კარმადია სახლის მაგრამ გადაიცი როგორ მოძიოს ის თქო კი მაგრამ სხვა შორის აი ბერჯელ თუნდაც ჩემთან სახში თუნდაც ავი ყველგან ნუ ისეთი მაგარი პრიალაცომი არასოდეს არ გამოდის სახლის პირობებში ესეთი სიმძლავრის მოზელო არ ხდება სოფის ამიტომ ანუ ვისაც ქონიათ რომ არ გამოდის კაი ცენტრო პრიალა არ არის ჯერსტი პრიალაცომი არ არის აპრიორი რომ კარგი ცომი არის და თანის მომენტია რომ უბრალოდ მაგას წესი შვება და ყინულიანი წყალი და წესის ცივარა ძნარი და ეს რაღაცები მაგრამ მაინც ძალიან არის წესი და საფრთხეები რა აი ეს არის ძმა ვაი ძველი ხალხი იძახთა ხოლმე რომ სანამ ცოლს მოიყონ ცომი ზელო უნდა ისწავლა არა გაიხსენე ახალგაზრდობა რომ ხო გიწონდა ხო გაიზიკეთება ხო ის ნაკლებად მაგრამ ნუ მე ვიძახია სანამ ახვიდოდი ატმოსფეროში და გახდებოდი ორბიტალური იქ ზემოდან გადმოხედავდი ყველას მოხდავებს ხო გიწოდა ხო ახაობა ა ახაობა ვისაბა ისე აი ისე როგორ ისე რა ამდენი ხანია იმ კლასს მაგიტარ ვაკეთებდით რომ ბოლოს ძალიან შუმატებადი და ყველას გვეზარებოდი ანა სიც არა 50000 კაცი აღნიშნა ღირს თვალე კი გავწოვოთ ლევან გინდა დანები ლევან არა დაისვენე ცოტა დარბილდება გაშლება ლევან ეგრეთ შუმ არა გასა გადავაკრავ ცოტა ხანი ამოვასუნთქო ნორჩი თუ ზედ ამდენი შე არ დავმინდე არა აი მოდი მეც დავასუნთქო ხო Uf. Think es hat sich jetzt ja alles. Da. Wo haben? Hat es so. Open war Chairia schon. Tor. Ein Tor. Ivili Tor mio. Schön Sulis da. Sulis. Kremri Tor hat nare. Es bobie. Nachher das man zareulebs ar gamogdis prozess. მოკლედ ეს შესანიშნავი ღორის ხორცი და საქონლის ხორცი გვაქვს ბლავენშტაინიდან ბუნებრივია და ეს და რიგი ეგეთია რა ანუ ვიღაც არ უნდა კითხო ხინკლის კეთებელს უმზეური არის ის ნაჭერი რომელიც უნდა იხმარო ღორისგან და ნუ ბეჭიან კისერია ისაც უნდა იხმარო საქონლის გახმა ეს თქვა და კისერია გამოდო ბეჭია რა ხო უბრალოდ კისერიც იმიტომ რომ ძალიან ისეთი ცხიმოვანი და კაი ცხიმიანი კისერი აქვს თქოს ხომ ეს ხო ეხა ხინკლის ცხიმი თუ არა აქვს არც წვენი ექნება რა თქმა უნდა მაც ცოტა ძვირია ისე რეგაც არის შედარებით მაგრამ ბეჭი არის აფეფენი ალტერნატივას თქვა რა და ჩვენ ვიზამთ რას რომ ვიზამთ მარტო ღორის ხინკალს საქონელს და ცხვარს შერეულს და საქონელს და ღორს შერეულს სამი სახეობის გულსაფრთხილო ხნება რა ამოვატაროთ თუ დავკეპოთ იცი რა არის მოდი ცხვარი დავკეპოთ და ცხიმიანი შეულოთ აი ეს ნაწილი შეულოთ ცხიმიანი ისე რა საქონელს რა. ცოტა რა გავა. ამასობაში მანამ ლევანი ჭრის ხორცს, მე დავჭრი ხახვს. მიბატონო. ა? აბა. ა? ძალა ერთობა. აბა. იცი რა არის რა შესაქმე? კლასიკურად ახლა მე კი გონია რომ ძალიან კონკრეტული ადგილი ჯოჯოხეთში ხახვისთვის ვინც ნიუ-იორკში შუბა ხინკავს რა. გონიერ ვაიცი რომ ეგ ხალხი ეგ დაახლოებით აი კინოში ვინც ლაპარაკობს ხოლმე ხამაღლა ძალიან ხო იცით აი ხალხი გონია დაახლოებით რა მარა აგერ ავტორიტეტმა ბატონმა შეხმა ლევანმა თქვა რომ ცხრიან ნიორი უხდებოდა უხდებოდა ნამდვილად ამიტომ მე აქ მაგარაცი ვარ ამ სიტუაციაში ამიტომ ხვას არ ვიღებ და უკეთებ ნიორს საერთოდ აი შავხევსურეთში ხინკლის ჭამა არის როგორ ხინკალს რო გაამზადებენ, გვერდზე აქვს ხოლმე ნიორ წყალი. და აი კბეჩის დროს ასხავენ შიგნით, იმიტომ რომ ცხვარს მართლა ძალიან უხდება ნიორი და ისე მიირთმევენ ხოლმე ხინკალს.
ხეცა მე მაგალითად არც ის მომწოს მარშს უკეთებ ხომ მომწანს, მაგრამ არც მარი უფრო ალბათ მერე შემოსული თემა, იმიტომ რომ ახმელიაზე და ბახუსებზე ძმის შეხმა კარგია, მაგრამ ეს ისე ის მომენტია რა რეალურად რა მიხედ მის რომ ხინკალი რაღაც წმინდა ჩვენი ქართული კულინარიის ვისაც როგორ უნდა ისე ჭამს და არავის გარჯა არ შეიძლება რა გარდა იმათი ვინც დანაშაულ გასაოს ხინკალზე ეგენი აბსოლუტურად უნდა განისაჯონ და გონია საბუთი უნდა იყოს რაღაცა ვინც ეთხა მაინც დანაშაულ ხინკალს ჭამს ფიზიკურად მე უფრო აღარ უკმე ხინკალს ჭამს ხო და ერთი ხევსური შემხდა და იმამ მკითხა რომ იციო ხინკალიო წესი თუ როგორ იჭმება ხო და კი მეთქი ვიცი თქო ნივრით თქო იმით თქო და აიო თელ საქართველოს ბევრმა არის ის ეგო ხო ხინკალი მაგის გარეშე არ არსებობს ესე იგი ჭამა არის ის ნივრის გარეშე ნიორწყალის გარეშე კი ბატონო ხო მაგრამ ეგ ნიორწყალი მე მაინც ფიქრობ რომ ცხვარს ბატკანს და ასე შემდეგ თორე საქონელზე ვცადე თან კახურად მაგალითად ღორ მარტო ღორიზე წაკეთდება ხმა ეს არ დაკეთდება საქონელს აჭრება თავის სიმდრე მე ხელახრო აი ეს ნიორწყალი წყალი უბრალოდ განეიტრარება არის იმ ცხრის არომატის რაღაც დონეზე კი ბატონო და არ ამის სხვა ამაში საქონელი შეურიოთ ხო ცოტა შეურიოთ ხახო ყოფა ეს ხა ტრადიციულად ხანჯლით ვერ დავკეთე იქეაში საქმე ერთ დილემა არის ხოლმე ხახო წრულად თუ სხვად მეორე დილემა არის ხომ კლიავი თუ ძირა? Ну, საერთოდ თაში კლიავს უშველობ, თის ძირას ესე ხო? მერე მესამე დილემა არის წვანილი თუ წვანილის გარეშე? და ყველაზე ხშირად ეს შავი პიპილი უნდა თუ არა ეგარი ალბათ. არა, უფრო დაღერგილი წეკას უშველობია. ხო, მე დაღერგილი წეკას, მაგრამ ძალიან ბევრი განგამიგია და შავი პიპილი ისედაც ზევიდან ეყრება. ხო, შიგნიდან თუ შეფერხმა და ცოტა არ ნის. ფაქტიურად დანაშაული არ არის, შეიძლება შიგნიდან ცუდა გემოები გაამდიდრო, მაგრამ ну заведан ро иқреба ეხა შიგნით მე ვფიქრობ ზედმეტი იქნება ხო ეხა მე დავქავ ეს ძირა ეს კულიავი მე დავიწყოთ ძირით დემან ფორმულა არის კილოგრამზე 1 გრამი ხო კილოგრამზე 1 გრამი აი როგორი რაღაცაა ეს ნაიემი კლიავი აი ეს ნიორწყალი ეს ყველაფერი არის მორგებული მთაზე ბატკანზე მოდი ესე ვთქვათ იმიტომ რომ ხინკალი იქ სულ ყოველთვის მოდივარ ბატკნის კეთება ხოლმე და ამიტომ კლიავს აქვს თავისებური არომატი სიმჟავე რომელიც ძალიან უხდება ბატკანს და ეს ნიორის თემაც ძალიან ისეთია რა ქვია მოდი კაი ნიორს არ უქნა და ნიორწყალი გავაკეთე ისე რაღაც. აი ნიორწყალი მომწონს. უფრო ტრადიციული. უფრო ავთენტიკაში დავედი და უფრო ტრადიციულად. კი ბატონო. შიგნით აყოთ. ესე იგი პროპორცია მანდარის დაახლოებით 60% არის. ბატკანი და 30 არის საქონელი. 30 არის საქონელი. ძალიან კარგი. ну საერთოდ წესი 100% ბატკანი უნდა იყოს, მაგრამ 100% ხა ოდნა გავანეიტრალოთ და ოდნა ჩვენ გავანეიტრალოთ. დააკვირდით რომ სულელებს ქვავ ჩვენი ეგა ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი რა რომ ძიგარე გემოქონდეს და არომატი თქვენ დაფქვით სულელები რა არ არის აუცილებელი იყიდოთ ფხნილი ის ფხნილი გაზავებულია ხომ ყოველთვის არ მოძგასულია და მარცვალი იყიდება ყველგან იყიდეთ მარცვალი დაფქვით რა ეი ახალ დაფქვს სხვა არომატი აქვს სხვა გემო აქვს შეღებილი არ არის შერეული არ აქვს რაღაცები განეიტრალებული და გაზავებული არ არის ძახდნენ ხოლმე დაფქვი პილპილში და იმაში დაფქვა აგურს ქვავენო იმას ურევენო იყო ეგ მითები ციტელ აგურს ქვავენო და ურევენო და რავი 1000 შულელე აზბესტი აზბესტი აი ყვა კლიავი და ძირა და აღერელი ძაგა ცოტა ჩაყარე აიარო ხო ცხარია უნდა შეხო ცოტა ცოტა შეიძლება მარცია ეყო ხო აი უნდაც კლიავი დაგიმატო დაუშ. აბა შემიძლია როდის გავჩერდე. ნუ რაღაც ისეო. აი დავეთ თხოვის გატარება. აი. ზათარი. წალიონი დამატე. წალი დავამატე სადღაც 300 გრამ.
ეხა საქონლის ხორცი. მოკლედ. ეხა ფაშებს გავაკეთებ ცალფაკი. და მე გადავაბალანსებ როგორც გვინდა. რა ცხარი გაკეთებულია უკვე და ეხა იქნება ერთი რომელიც შერეულია და ერთი მარტო ორი. Гвоздь неоцкали, гвоздь. Ука шезеубули. Схрис фарши. Может, царис дахлобит 650 грамм хорци, дахлобит 300 мл цкали. Да არის შეგნით ასევე კლიავი, დაღერგილი ციცაკა და ხახო. ხახი არის დაახლოებით 150 грамм. თავისთან. Да, марели. Ხა ხდება აქ. ერთ ფარშებს გადავათამაშოთ, რა. მეტიად არ მოყავს გამოტარება ხახოს ხომ ღორთან. გამოვატაროთ, შეიძლება დავბინდოთ ერთად. მინდა ესე წვრილად დაჭრილი ჩავაყარო. მეც ეგრე მე მგონია წვრილად დაჭრილი ჯობია, თუ ფუტოს ხალი გამოს. ხახი დავაწყობთ. ნახან არ ვატარებ. ეხა ვაკეთებ შერეულ ფარს და პროპორცია კლასიკურად 20 არის, ხომ არა 70-30, ანუ 20 წილის 2. და 70 წილი საქონლის ხორცი. და ამას ზემოდან ემატება ხოლმე მე ჯამური მასის 30% ხახო. და მე უკვე სუნელებით თამაში იწყება და ანუ ვიღებთ ხორს. ესე ვიღებთ საქონელს, უხდოთ ხოლმე დასვენ. კი აბა რა. ესე თახვი დაუბლენდეროთ. ამას ავიღებ და შეურევ აქ. კინძი დავხრა ხუში. დაახლოებით კილოგრამ მასაზე არა უმეტეს 30 გრამისა. ლევან, და რა მეტესებს? კინძი ხახუშის გარდა რამე სხვა წვენს უშვებიან ხოლმე? შეხვედრია შენეგეთ რაღაცა. ამ დროს დაიწყეს ჩაკაფულის მასალის გაკეთება. ხო, ბუნების ჩაკაფული. იქ ჩაკაფული იცენ? ნუ ახალი ვერსიები რაც გაჩნდა. იცი რა არის ახლა მიუხედავად იმისა, რომ საერთოდ ტრადიციულად თაში წვანს არ კეთებ. რა თქმა უნდა. ეს არის ქალაქური ვერსია, ასე რომ ქალაქურთან როგორი ქალაქური ვერსიაში მოსულა არხუნაც და არის ეს ქალაქური ვერსია კი არა მე მგონი ეს არის რა აი ცუდი ხორცის ვერსია რა როცა кай ხორცია ტრანსფერო რომ გამოგამოვიდა ბიჭი მე გეტყვი ხა ეს როგორი ვერსია არის ეს გაბევრება რო ხდება ხო იცი ხო რომ ცოტა ხორცი როგორ და ბლომა წვანი რაღაც რა ამდენ წვანი რომ ნახნ რო ქალაქ როჭი ნუ ადრე იყო და მე ნუ დააბალანსე სა ეს დააბალანსო იცი რა არის მე ჩემმა ერთმა ძალიან ჭკვიანმა ზარეულმა მეგობარმა ათან მანდილოსანია. ირინა ქვია, ეგეთი ძალიან წარმატებული ზარეული არის. აა, მითხრა ეგეთი დაკვირვება გააკეთა ეგეთი ძალიან, რა რომ რესტორანში რომ მიდიხარო, ყოველთვის შეგვიძლია თუ არის შეგვიძლია ინგალი აქვთო? წვანილი. ყოველთვის შეგვიძლია წვანილიანიო, რა, იმიტომ რომ ანუ წვანილიანი უფრო მარტივად გამოდის გემრიელი. ვიდრე აა მწვანილი, ეს თქო და. ხო და უყურე რა კაი რაღაცა თუ გინდა რომ რეალურად გაიგო იქ არქინკალს აკეთებენ უმწვანილო უნდა შესაც კაი რჩევა მაყურებლებს ხო თუ გამბედავეთ და დაკოლგინე კაი ხინკას აკეთებენ თუ არა ამე უმწვანილო მაგრამ თუ ვოთ უსაფრთხოების ხასიათზე ხარ მომეჩნე ვერ გბედავ რომ ცუდი ჭამო იმიტომ რომ კაი ჭირდება მომეჩნე რომ სულ სიამოვნო და ინუგეშო თავი წვანილენი შევკეთე ხოლმე ესე თქვა რა ტოპ ტიპი შეფქეებისგან და ირინასგან ეხლა მას უნდა წყალი, წვანილი, მარილი და ყველა. აგას ძირა გაუკეთოთ, ახანს ხალხური. აგას ხალხური ძირა. კი ბატონო. ესე, დაღერგილიც არ დააკოლევან. მოდი, ხო კაი ცხარე დაღერგილი არა ისეთი. ეგრე და წვანილი, მარილი და წყალი დავაცხებ და ეგ არის. მარილი ბოლოს წყალს შეურევ, გემოზე დაждდეს. მეტი 500 გრამი ნახოთ რა უნდა შეიძლება. გონი, ეს 1500 გრამს ესეთ შეიძლება სურნემის გარაში. კაცო, ხუთაზე მეცად შეიძლება. აი ესე რა მაგარი რაღაცა ფარში შეიძლება წყალს. თითქოს თომსაკეთ იწოვს. ღრუბელივით არის. იწოვს და იწოვს. იწოვს და იწოვს. თან როგორი ნარნარად სასიამოვნო ხდება ყოველი
დასმის მე. მიდი ლევანი, მიდი ბოლომდე გავუშვებო. ეგრე. მეკოპანდეტი არ უნდა. ხელოვნება და უნარიანობა ჰენკლის მომხოვის არის ის, რომ ნამდვილად წკენი პარშის მოხოვა შეუძლია ეგ არის ბოლი რა. აი, მეტყვა რა. სულ მიდის ამაზე კამათი, რომ ხინკალი ქართული არა. ეხა რომელ კულტურაში არის აი ამდენი წყალი ფარში და მთელი ამბავი, ხო? ეს ხო არ მიუგნია. ხინკალი თავისთავად აი ამ ფორმატში ამ სუნელებით, ეგეთი პროპორციები აბსოლუტურად ქართული არის. ეს არ განიხილება, კუილად კამათობენ ხოლმე. სომში მოხოვაში მე გვასწავლეს იმათ მამარა, რას ვახოთ სომში სხვა ამბავი არის, რა თქმა უნდა, რა. მიდის ფორმა სტრუქტურა არის. და შეიძლება კიდე არ აიღებს წყალს. აიღებს, მაგრამ აღარ. აგაბედოთ? არა, არა. აი ცხიმიანი ღორი იყო, ამიტომ შევა. აი ასევე ტოპ რჩევა ხინკლის კეთების დროს. თუ კარგად ცხიმიანი ღორი არის, ანუ მართა უმზეური თუ აქვს, კარგი თეთრი ხორი თუ აქვს, მაშინ წყალი ნაკლები შეიძლება გქნას, მაგრამ თუ ხვდები რომ ცხიმი მაინდამაინც გაკლიან რაღაცა კეთე, წყალი მეტი უქენი და ეგა და ეგ მე წყალს აიღებს თარში. ნუ აი ცხიმიანობის ხარჯზე წვენი ძალიან გემრიელი გამოდის, იმიტომ რომ კარგ ბულიონად გარდაქმნის და ის ცხიმის ხორცის გემოები, არომატები ძალიან კარგი ხდება შემდგომ. ეს სუფთა ღორი. ეს სუფთა ღორი. ეხა მაგას მე შემოგვიძლია თქვენ ის დაბაში. არც კლიავს უზამ, არც ძირას უზამ. უზამ მარტო დაღილ წაკას და მარილს და ხავს, სხვა არაფერს. ეს არის ჩემი აზრით ყველაზე ავთენტური ფორმა არის ხინკლის. ყველაზე წმინდა ესე თქვა, ჩემთვისაც არის და ყველაზე გემრიელი. არც კლიავს არ უშრები, არაფერს. მარტო წაკა და მარილი. ძირას არ უშრები. არა. კი ბატონო. ეს ერთი ისეთი, რა შემდეს გავერთები. კი ბატონო. აი ამას ყველი დამოვიდეთ. მე მაშინ მე ამოვურებ მაგას ბოლოსკენ. მარილიც არ გიქნია. ამარილიც არ გიქნია მაგას შეგანერეთ ხო? ეხა ეს ხახვი ღორის ფარში, მუზეურის და წყალი. ძალიან წყლიანს ვაკეთებ. ესეოთ სველი. ამას მარილი. აქტივად ხევადია. ამას ახლა 1-2 დავაცხდ. დადგეს და ნახავ წყალი როგორ გამოიყოფა რა. კლასიკური ტესტი შემოწმების თუ რამდენად წყლიანი არის ხინკალის ფარში არის ყოველზე ჩადება შიგნით. ყოველს თუ ჩადებდა ყოველმა დაიწყო შიგნით წვენის დაგროვება, ესე იგი საკმარის წყალი არის. რა კი არ შევა მაგას. აა დაიწრა აი. ესე იგი ნორმალურად უნდა ვითა, მაგრამ არა საკმარის, კიდე მეტი შეიძლება რომ იყოს. აი ახაც ნუ შეგაოთ ნახეთ. დავდეთ. და ეგრევე წამოვიდა წვენი შიგნით. ესე იგი საკმარის წყალი აქვს რა. აკაც. და და ეგრევე წამოვიდა წვენი შიგნით. ესე იგი საკმარის წყალი აქვს. ეხლა მოკლედ დავიწყოთ, ზომა დაისვენა. მე პირადად კარგი. მაგ პატარაში შევი რომ ეს თუ სუმაიტესე როგორ გწყდებოდა ცარიელი ცხელი ფული რა. ნახოთ როგორ იქნება. ეს კარგად. მე კი ეგ მორბილდა. არა. ნო, მე პატარებს გავაკეთე. აი ნახე რა კარგი პომპასტეური სტრუქტურაა. შესანიშნა. აი ამას როგორ სტრუქტურა ქნა ნახე რა. ძველებურად გავაკეთოთ ჭიქით მოჭრათ თუ როგორ. ესე ადერხომე ხორასანის სახეობის ხორბალს იყენებდნენ. რომელიც კიდევ უფრო ნაკლებად წარმოგვაერთარი. ადრე სხვა ჯიშები იყო და ფაქტიურად ქართული ჯიშები იყო უმეტესობა. რეალურად ცეხვილი ფული და რუხი ფული არის ძალიან ძვის ამუშავა ხინკლის რთული რა. აგიტომ რომ უსაცხობი ხარისხის ფული არის ყველაზე სწორი ხმიანი. იგივე პირველი ხარის უსაც ძახიან საქართველოში, მაგრამ საკმაოდ ბევრი წარმოგვარა. ელასტიურია, მაგრამ არც ისე წმინდა არის რა და ყველაზე ეფექტური გამოდის მაკიდან. და დაახლოებით ის ხარისხიაც ჩვენ გამოვიყენებთ ამ ერთ ფთომში. რა ავიდა. ავიდა. ხო, ნევა, ჩვენ ფაშები? ხო. აი ესე, სოფლოს, კუჭების გარეშე. კუჭების გარეშე?
ისე ადრე ასასწაულად ჰქონდათ ესე ვთქვათ გამუღამებული ეს 19-ე ნაოჭს უკეთებდნენ ხო ისე საინტერესოა მაგის სიმბოლიკა თუ გახსოვთ რა არის თუ იცით ამ 13 ნაოჭის არსი რა იყო 21 ნაოჭის არსი რა იყო ხო და რატო იყო სასხობრივი ცხები საინტერესო იქნება კომენტარებში დაგვიწერეთ წავედით რა თქმა უნდა ხინკალს ოჩაყრია ესე ცოტა ხანი რო იქნება აუცილებლად ძირი უნდა შემოუტრიალოს სწრაფად რო არ მიეკროს მიეწეპოს ძირს ესეც ას всё სიჭყას ვასხავთ იმიტომ რომ მაღალ ტემპერატურაზე წნევა შექმნილი შინ ხინკალში და გაბერილია რა და წინდა რომ იღებს წენსავალებდება რომ არ დახეთქოს და არ დააზიანოს და დუღელს აჩერებ უფრო მარტივად დამოიღო და მოკლედ ფიზიკის კანონებია გაქანებული რა და ერთ-ერთი ეს ინტუიტიური ფიზიკის ცოდნა რაც ქართულ კულინარიაში მუდმივად არის ხოლმე. ფაშლამის არ იყოს. აი ხა ჩავყრეთ სიახვილებს. მე ჩაღარე ეს გავსინჯოთ და ერთი ვარიანტი არის რომ ხელში დაჭერო და ატრიალო. მეორე ვარიანტი არის რომ ბოლოდ მოურიო და ისე ჩაღარო რა. ან ჩაღარო და მე ქვავი და ატრიალო. ეგეცა ხო? ოდი, ეს ამას მიმოყოლა. იგი ერთად ჩაუშვი. ეგეს ხაშვას ჭირდება დაახლოებით 8 წუთი. ანუ ანუ ამოტიტება, ამოტიტებს მომდენ 3 წუთი დაახლოებით ხოლმე. მარილის წინ 80 წყალში ნებას მინიმუმ 2% მაინც. ნუ საერთოდ ჯობია რომ გასინჯოთ. ხო, ცოტა უნდა გასინჯოს. რაღაც არის დაბერილი. ეს ჩვენ ცეხვილები. ამას მე მგონია პიპილი არ ჭირდება. უეჭველი უნდა მოაყარო. უეჭველი მოაყარო, კაი უეჭველი. აი, რაკი, რაკი. ფიჩ, ნევან კომბიაში მათ ხარ უნდა მოაყარო. არა, ის თუ ცხარე არ გიყვართ, არ უნდა მოაყაროთ ეხლა. მე ვინ ვარ რომ შევეწინააღმდეგო. აბა წავით. შეიძლება ფონის ნებართვით. ვიცი არი. ამიტომ მიყვარს ცხვირი. ცომია გემრიელი. კი, განსხვავებული. ხავწარია. შენი. აუ შეძევან. აა. აა, ხინკალია რა. აი. აუ ცხვარი სიმკანი არის მიგნება. მმ. აუ. აი, პირდაპირ არის. მე და განაცვალე. მატირელი ვარ, მატირელი. ოჰო. აა, ჩემთვის ხინკალი ცხვარია. აა მაინც კლიანო აი ბატონო ობიექტურად ვთქვათ ხინკალი არის ცხარე მე ყველაფერი სხვა აი ყველა სხვა რაღაცები მაგრამ მეგობრებო ეს იყო ადრესური ვარიანტები ხინკალის რაღაც ცოტა ძველებური მუღამებით და დააგაიო შემდეგ ვიდეოს შევოდეთ რაც იქნება სარესტორნო ვარიანტი რეალაკითკითა დიდკუჭიანი და ძალიან ძალიან წვნიანი და ერთი მოდერნისტული კიდე რომელიც ცოტა მაღალ ტექნოლოგიებში გადის კი ბატონო. Yeah.